შოთა რუსთაველის სახელმწიფო კინოსა და თეატრის უნივერსიტეტის კინოტელე ფაკულტეტის ხარისხის სამსახურის ხელმძღვანელი პროფესორი თინა ჭაბუკიანი შემოგვიერთდა. ქალბატონო თინა, ძალიან დიდი მადლობა. ნახეთ ვრცელი სიუჟეტი თქვენი შემოქმედების შესახებ. თქვენ მაყურებელმა შეიტყო ბევრი რამ სიუჟეტიდან, მაგრამ კიდევ შეგვიძლია რომ განვავრცოთ თემა. ამჯერად პირველი შეკითხვა სასწავლო პროცესთან დაკავშირებით მექნება. ვიცით რომ გამოსვლების პირველი ეტაპი მორჩა თეატრალურ უნივერსიტეტში, ეს რაც შეეხება ტურებს, მაგრამ დღეს დაიწყო ეროვნული გამოცდები. ყველა აბიტურიენტს უსურვებთ რა თქმა უნდა აქვე წარმატებას. რამოლოდინი გაქვთ, როგორ კონტინგენტს ელოდებით და ვიცით რომ ბევრ ფაკულტეტზე არ არის ხოლმე ყოველწლიური მიღება. რატომ არ არის და რომელ ფაკულტეტებზე გაქვთ მიღება? ეს ასე ვთქვათ, რამოდენიმე წლის წინ გადავწყვიტეთ, რომ ყოველწლიურად არ მიგვეხო ამ რაოდენობის სტუდენტები, აბიტურიენტები დაგვეშვა გამოცდებზე და მიზეზი ამისა რა იყო? მიზეზი არის ის, რომ ვიფიქრეთ, უფრო მეტად მათთვის მიგვეცა საშუალება, რომ ხარისხიანი პროდუქცია განეხორციელებინათ, ანუ პროექტები. ამიტომ და ბევრი მიზეზია გარდა ამისა და გადავწყვიტეთ, რომ მაგალითად 10-ის ნაცვლად უკვე ვღებულობთ მხოლოდ 5 ადამიანს თითოეულ სპეციალობაზე და ყოველ წელს ყველა სპეციალობაზე არ არის მიღება. ანუ დრო გამოშვებით წელს ჰქონდა მიღება ტელესარეჟისოროზე მხოლოდ და ხმის სარეჟისოროზე, ორივე სპეციალობაზე ძალიან დიდი მოთხოვნა იყო, განსაკუთრებით ტელესარეჟისოროზე. ასე თუ ისეა, უნდა ვაღიაროთ, რომ აინც ტელემედია მოქმედებს საქართველოში, როგორც ვიცით, დღესდღეობით დაახლოებით ინტერნეტ ტელევიზიასთან ერთად 50-მდე ტელეკომპანია მოქმედებს. არის, დიახ, არის და მაინც არის მოთხოვნა ამაზე და ადგილზე, ერთ ადგილზე 10 ბავშვი აბარებდა, წარმოიდგინეთ, რა რთული იყო. შეიძლება დასაქმების შესაძლებლობაც არის და იმიტომ ნუ საბარი, საბარი. ბევრი ტელევიზია და რა არის? მაინც მეტნაკლებად შეულოდა. მე ვფიქრობ, რომ მაინც ქართველები რაღაც მაინც არტისტული ბუნების ადამიანები არიან და რაც არ უნდა მოხდეს, როგორც სამსახიობოზე, ასევე სარეჟისოროზე ყოველთვის არის. ხო, მაგრამ ამან სხვა პრობლემა ქართველებს არტისტული ბუნების კარგად აღიშვით, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი ადამიანს რომელიც ჩააბარა სამსახიობოზე, დაამთავრა, შეიძლება დაანიჭერიც, ხო, დღეს სახლში არტისტობს ავისს, იმიტომ რომ ვერ ნახავ ვერ თეატრი და ვერ კინოში ვერ გადაიღე, დაკარგა წლები, თანხა და პროფესია, რომელიც ვერ იკანებს. ამიტომ როდესაც ამიტომ მე მაპატიჟოს თეატრალურ უნივერსიტეტმა, ჩემ დიდი პატივისცემა, რომ მე მკითხავთ სამსახიობოზე ძალიან შევიწროებული მიღება უნდა. აი, ჩვენ ამიტომაც გადავწყვეტეთ, რომ 10-ის ნაცვლად ვღებულობთ მხოლოდ 5 ადამიანს და აბსოლუტურად გეთანხმებით, უხსნით ამ ადამიანებს ყოველთვის, რომ ტკივნეული პროფესია, რთულია, თვით დამკვიდრება რთულია, ძალიან ხშირად, ახლა წლევანდელის და ბოლო წლების გამოცდებით შემიძლია ვთქვა, რომ ძირითადად მაინც სურვილით მოდიან და მოტივაცია ისეთი ძლიერი არის. რეგულად სარეჟისოროზე მაინც საჭირო არის ცხოვრებისეული რაღაც 17-18 წლის ბავშვს ნაკლებად შეიძლება ქონდეს გააზრებული თქვა ნებისმიერი ფაკულტეტზე. ამიტომ არც არის ამ პროფესორსაც დაკავშირებული. იურისტობა ნამდვილად უნდა თუ არა ისიც არის ცხოვრება. აი, ამიტომაც ეს სამსაფეხურიანი სწავლება უკვე ერთი მხრივ დადებით თვისებებსაც მოიცავს. ერთ-ერთი მათგანი არის ის, რომ 4 წელიწადში ადამიანი არ ყვევს და თუ მეორე წელსაც გაარკვევს, ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ აუხსნათ, რომ არ გინდა ეს ტკივილიანი პროფესია, ვერაფერს ვერ გააკეთებ, ნუ კარგავ დროს. და ეს ამიტომ მობილობის საშუალება არის. შეგიძლია გადახვიდე, როდესაც ხვდები პირველ წელს, რომ შენ ამ პროფესიაში არ გაქვს ისეთი, როგორ თქვა, ბევრი რამ კომპლექსურად, არის ბევრი რამ რაც სპეციფიურია და საჭიროა და არ არის, წადი შვილო სხვაგან და ნუ კარგავ დროს. ну ишвятат მაგალითად მე ერთი ძალიან ცნობილი ადამიანი ვიცი რომელიც ჩააბარა სამსახიობოზე და პირველ კურსზე მისმა პედაგოგმა გიორგი მარგოლაშვილმა და მე შემდგომ ბატონო მასკვიკრეთ მუთხრეს რომ არ არის შენი საქმე სამსახიობო და შენგან დადგება ფაქტობრივი თეატრწოდება და ეს ბატონო ცნობილი თეატრწოდი ბატონო აი ასეთი დაუჯერა ჩვენ ხშირად ანუ ეხლა შემოვიღეთ გავამკაცრეთ ასე ვთქვათ რეგულაციები ფაკულტეტზე გვაქვს ყოველ წელს გადასასვლელი გამოცდები ამ გამოცდებზე კომისია გვაქვს ჩვენ ვქმნით ამ კომისიებს და თითოეულ მათგანს უხსნით რომ ვიცი
არ უნდა გეწყინოს პირიქით, დაფიქრდი ჩვენ თვით რომ შენ არ აგაკ მონაცემი და ამიტომ იქნებ გადახვიდე. აი მობილობის გარდა კიდევ არის მეორე საფეხუროვანი სწავლება სამაგისტრო. ახლა თუ 4 წელი 4 წლის განმავლობაში წესით კი უნდა მიხვდეს ადამიანი. სამსახიობოც არის მაგისტრად ისა დოქტორანტი. გასაკვირველია, ყველგან არის ელენე, ყველგან არის, დიახ, ყველგან არის. 4 წლის შემდეგ პრინციპში ადამიანი უნდა მიხვდეს, შეძლებს თუ არა ამ პროფესიით ელემენტარულად, მოდი ძალიან პრაგმატულად ვთქვათ, ირჩინოს თავი და მაღალ მატერიებს თავი დავანებოთ. ადამიანი ხო უნდა ირჩეს თავს სახელობით, რომ რამაც შეგონდა იყოს ვერ გეტყვით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მინდა გითხრათ, როგორც წესი, ჯგუფიდან 2-3 ადამიანი რჩება პროფესიაში. ეს 5 კაცი მაქსიმუმი. თუმცა იყო, მე მგონი, გამონაკლისის შემთხვევაში. გამონაკლისი იყო. ერთეულები იყო, ერთეულები. გამონაკლისი ჯგუფიდან მე ვარ, მაგალითად, ერთ-ერთი გამონაკლისიდან, როცა 16 ადამიანიდან 14 პროფესიაშია ჩემი ჯგუფიდან და ამიტომ თქვენ სამსახიობო გაქვთ? სამსახიობო სარეჟისორო იყო ჩემთან და ჩემი ჯგუფელია მარგველაშვილი. თუმცა როგორ ხომ რეჟისორი ხომ ხარ და ხომ ამ ერთად ექსპერიმენტალური ჯგუფი იყო. ერთად ვიტარდებოდა ყველაფერი. ამიტომ ეს ძალიან მე აი კახა ჯგუფი ყოფილა გამონაკლისი. ხო, ანუ ჩემი ჯგუფიდან ფოთაშორის უნდა თქვა ეხლა მივხვდი რა თქმა უნდა, რომ ყველა დაკავებული და თავის პროფესიაში. ანუ ეს წარმატებული ჯგუფად ითვლება როგორ? ჩემი ყველა ძალიან წარმატებული პოპულარულები არიან. მე მგონი შენც მას რიცხვში ხარ წარმატებულების. ოღონდ ყოველ შემთხვევაში მინდა ვთქვა, რომ ეს ერთეული შემთხვევებია. ეს ასე ხშირად არ ხდება. ეს ერთეული შემთხვევებია, სწორ საგნიშნავად. როგორც წესი, კარგად ითვლება ჯგუფი, თუ 2-3 გააგრძელა წარმატებით, ითვლება, რომ ძალიან კარგი ჯგუფი იყო. იმის გამო, რომ კაცო, მე ბოდიში ვიხდი, ჩემ დროს მაგალითად ეს იყო ნონსენსი და პირდაპირ ვიძახი, არავის არ განეკითხა, მაგრამ 98 წელს, როცა 2 თეატრი მუშაობდა და მეტრო არ მუშაობდა, სამსახიობო ფაკულტეტზე სწავლობდა 10 რაღაცა სტუდენტი. აი რა. არა, ეს იყო პერიოდი, როდესაც უცბად დაიწყო ვითომ. რუსთაველის თეატრის სტაჩი 67 მსახიობი და თეატრალოგი 1 წელს სწავლობდა 10 რაღაცა მსახიობი. Ну, ამის გამო ძალიან ბევრი ცუდი შედეგი მივიღე და სწორედ ამიტომ ვავიწროვებ მიღებას, კონტინგენტს, მაგისტრატურაზეც ძალიან შეზღუდულად გვაქვს მიღება. აი, რახემ ტელე იმაზე მაინტერესებს, სამსახიობოს ყოველთვის არის მოთხოვნა. ტელეფაკულტეტზე ყველაზე მეტად რომელ ფაკულტეტს მოითხოვნეს? ეს სარეჟისორო, საოპერატორო? საოპერატორო ბოლო პერიოდში როგორც ვთქვი, ძალიან გააქტიურდა, ხო? არა, საოპერატოროზე სულ მოთხოვნა, იმიტომ რომ და ყოველ წელს იცით, წელს არ მიგვიღია. აი, ამ მიზეზით არ ვიღებთ, იმიტომ რომ ძალიან ვცდილობთ რომ ავწიოთ ხარისხი და ცოტა სხვაგვარად უდგებით. ვცდილობთ ყოველ შემთხვევაში. თან და თან უფრო და უფრო მაღალ საფეხურზე. იმიტომ რომ აი რაც თქვა კახა, ის პერიოდი ჩვენ საერთოდ პერიოდში მე არ ვასწავლიდი. დაგვაწვა ძალიან ძიმეთ ხრებსე და ამისი თან და თან დალაგება, არც ისე დალაგება აძნელი და აწყობა საქმის თორე დაანგრევა ადვილი. მაშინ იყო რაღაც ფასიანი და ყოველას ვისაც უნდოდა სწავლობდა და უპრობლემოდ ხდებოდა ეს. დასაწყისში თქვით რომ დამთავრდა ტურები და დაიწყო ეროვნული გამოცდილება. უკვე თქვენ გაქვთ წარმოდგენა როგორი კონტინგენტი მოდის თეატრალურ უნივერსიტეტში? კონტინგენტზე მოგახსენეთ. აი რა სიტყვით თქვათ, ყოფილი ხართ? მეც ვიყავი წელს მისაღებ გამოცდებზე და შემიძლია ამიტომ ყოველისუფლების თქმა არც ამაქვს და არც ვაპირებ. საქმე რა შეეცით, ესე იგი აბარებდა ადგილზე, ესე იგი 10 ადამიანი წარმოიდგინე. პირველი დიდი კონკურსია, რასაკვირველია და პირველი ტური არის წერა. შეთავაზებულ თემაზე. ზოგადად ჩვენ მაძლევთ თემას, რამდენიმეს ნებისმიერ და ეს ბავშვები ამაზე თხსავენ. ახლა სამწუხარო რა არის? რა სურათი გამოჩნდა აქედან? რა გამოიკვეთა? რა იყო ესეთი აშკარად ნიშანი დღევანდელი დღისა? ეს ბავშვების უმრავლესობა ჩართულია ამ ინტერნეტში, ქსელში. ისინი თითქოს მოწყდნენ ამ რეალურ ცხოვრებას და მათი თემები იყო აბსოლუტურად რაღაცა მოწყვეტილი ცხოვრებისგან, რეალობისგან და იყო რაღაც მონსტრები, აი მოკლედ ეს ცუდი ფაქტი დაფიქსირდა. რამდენიმე ბავშვის გარდა გამოჩნდა რომ მე ვფიქრობ, რომ ინტერნეტის დიდი გავლენა, იმიტომ რომ ისინი პრაქტიკულად აღარ ცხოვრობენ და ინტერნეტით ურთიერთობენ. მთელი თემები ამას ეძღვნებოდა. იყო გავლენა ძალიან დიდი აი ამ გაუგებარი რა ვქვე, საშინელებათა ფილმების ძალიან დიდი დოზით. ა მაგრამ დიდი იყო არჩევანი და რაღაცნაირად მოახერხეთ რომ 5 ბავშვი ავირჩიეთ, მე-6-ეც მივამატეთ, ნუ დუბლი, ანუ იგულისხმება რომ ეროვნულზე შესაძლებელია სხვა შედეგი მიიღოს ვინმე, ეს არავინ არ იცის. აი ეს მინდა კითხოთ ხოლმე, ამიტომ შეიცვალო მას მე რაც მე დავალთავე თეატრალურ უნივერსიტეტიდან.
მოვიდა ძალიან ჭირია ხალხი, ეს იქნება სამსახიობოზე იქნება დაუშვათ სარეჟისოროზე იქნება, რომელთაც საოცარი ნიჭი აქვს, საოცარი პოტენციალი, გახრთოვანდა კომისია, 10 ქულით რამდენი ქულა გადაიყვანეს და შემდეგ გავედი რომ 100 ქულა. Ну, მართლა ძალიან ნიჭიერია და ბუნებრივ ამას მიხვდებით, ხო? და გავედი რომ ნულ გამოსდები და ვერ მიყო დამაკმაყოფილებელი ქულა. Რა ხდება ამ შემთხვევაში? არაფერი იჭრება. იჭრება და ვერაფერს ვერ შველი. Არა, არანაირად. Да, არ შეიძლება. Минималური უნარები შეიძლება ვერ ჩავარდეს. Არა, იცით რა შეა საქმე. Минималური უნარია. Да, минималური უნარია. Ну, ай, შედარებისთვის რომ გითხრათ, საზამთროზე არ უნდა თქოს მსხალი. ძალიან საქმე. А минималურია სხვა არის, განსაკუთრებით სამსახიობოზე. სამსახიობოზე მაინც ცოტა სხვა გვარათა იქ სხვა თითქოს ძალიან განა ლებული შეიძლება იყოს, მაგრამ სამსახიობო ნიჭი ისეთივე არ ქონდა. ხშირად ხდება ეს. კი ბატონო, ამბირი. ხშირად ხდება, იმიტომ რომ რაციონალური ეს გონება მოსაერთვება ის ხელს უშლის თითქოს. ამაზე დიდი კვლევები მიმდინარეობს, ეს სერიოზული პრობლემაა. ამიტომ იქ არის მინიმალური ზღვარი. ჩვენ მეცაც გეტყვით, ფიქრობთ, რომ სარეჟისოროზე გვინდა შევცვალოთ, ისეთივე მინიმალური არ იყოს სარეჟისოროზე. სერიოზული მოეთხოვება აუცილებლია, რა თქმა უნდა, განსხვავებული სახე. კინო ტელეფაკულტეტზე ასევე დრამის სარეჟისოროზე. ხავატონ თინათინი, სი არ მინდა რომ დასრულდეს დღევანდელი საუბარი, არ თქვა რომ თქვენ ხართ ჩვენი ტელევიზია თანამშრომელი, ძალიან ბევრი ფილმის ავტორი ჩვენს ტელევიზიაში და ასევე მუშაობთ ახლა ძალიან საინტერესო პროექტზე. გულისხმობ ეპარქიების ისტორიებს აკეთებთ, ხო? დიახ. აი თუ შეიძლება მოგვიყევით ამის შესახებ, რამდენი გაქვთ უკვე, რამდენი ეპარქიის შესახებ გაქვთ ფილმი უკვე მომზადებული და როდიდან გავა ეთერში? ანუ ჩვენ გავაკეთეთ, მე თემური სულაბერიძე, რეზო იყო ჩემთან ერთად კიდევ, რეზო მიქაუტაძე, დიახ, მერაბიშვილიც იყო ჩართული, სოფო წულაია, ჩვენ გავაკეთეთ მარტვილის ეპარქიაზე. ჩვენს გიორგის გულისხმობთ, მე პასუხი აქვს. დიახ, ჩვენს გიორგის გულისხმობთ, რომელსაც არაჩვეულებრივი ხმა აქვს, მინდა გითხრათ, ზუსტად გადმოსცემს იმას, რაც საჭიროა ჩვენთვის ამ შემთხვევაში. გავაკეთეთ კოზიფას კომპლექსზე. ეხლა გადაღებული გვაქვს თერჯულა, ანუ თავარანგელოზთა ქრება, სადაც ტარდება, ასე ვთქვათ, თავარანგელოზობა გვაქვს გადაღებული და მასალა გვაქვს. ჩვენ მაინც მივდივართ, როდესაც რაღაცა ღირსშესანიშნაობა ხდება, ხო ხდებით? ამიტომ ხანდახან დააგროვებთ და მერე ვიწევს მუშაობა. და ეხლა ამჟამად ვიყავით ხვამლობაზე, ლეჩხუმში, ანუ ამ შემთხვევაში ჩემ დედულეთში ვიყავი, იმიტომ რომ რაღაცნაირად მითხრე შენო ჩვენზეო, რატომ არ ფიქრობო, ხო? და დამიდგენ ხარში და რაღაცნაირად მოახერხეთ და ჯერ გადავიღე ნაწილი ხვამლზე ვიყავით ასული. მინდა გითხრათ, რომ გაოცებული ვარ, მე არც ვიყავი ნამყოფი და ისიც არ ვიცოდი თუ ამ ხელა მნიშვნელობა ქონდა და ხალხის დამოკიდებულებამ გამოუქნა, იმდენი ადამიანი ადიოდა იქ და 2000 ბერი ერთხელ გავწყვეტიათ იქ და სტარდება ამ დღეს სწორედ მათი მოხსენიების დღე არის. ჩვენ მშობლიურ ვაჭარში არ წახვალ თანახალი ბრძოლთავარი. თანახალი ბრძოლთავარი. სიამონები თუ დაგპატიშებთ წავალ. მე უფრო ვახტანგს ვნახავ ხოლოს ეგეთ. ანუ როგორ ეპისკოპოსის ბრძოლთავრის მოპატიჟებით მეკითხა. იცით რა, იცით რა ჩვენი ფინანსური მდგომარეობა თქვენ კარგად იცით. გასაგებია. დასამალი რა არის? ანუ გვეხმარებიან ხოლმე თვითონ იქიდან და ეპარქიას. მე დავიტოვოთ რომ ყველა ეპარქიის გაშვების საშუალება იყო. და ჩვენ ამითი რაღაც, იმიტომ რთულია ჩვენთვის ესეთი იმითი წასვლა, რომ ერთჯერადად ვერ ვაკეთებ, იმიტომ რომ ეხლა უნდა წავიდე მაქსიმე აღსარებელის ხსენების დღეს, ამიტომ ეს რომ შეიკრას და ის საკმაოდ რთულია ჩვენთვის. დიახ, ასევე ძალიან საინტერესო და საჭირო პროექტი ხორციელდება ჩვენი ტელევიზიის მეშვეობით, რომელსაც თქვენ ხელმძღვანელობთ, გულისხმობ სამონის განმარტებას. ძალიან მიყვარს ეს პროექტი, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ რატომ გახდა საჭირო რომ შეგეთავაზებინათ ვაყურებთ. რა ვიცი, მამა დეკანოს მამა მაზურაბმა მჭერლიშვილმა მითხრა, რომ იქნება რაღაცა ფორმა მოვიფიქროთო. სალმუნი ახლა ეს ის მომენტია, რომ ყველა ადამიანი, ვიც მცირედ მორწმუნეც კი და ეკლესიურია, მაინც შეხებაშია. და ბევრჯერ გამიგონია და მეც ჩემთვისაც ახლა გულახდილად ვიტყვი, ყველაფერი ნათელი არ არის, ამაზე ორი აზრი არ არის და მე მაშინ მივუთხარი, რომ არაჩვეულებრივი იდეა, იქნე მოვიფიქროთ ისე, რომ ეს მივიდეს ადამიანებამდე და კარგა ხანს ფიქრობდით ამაზე. ანუ საპილოტე იყო 50-ე ფსალმუნი და გადავწყვეტეთ, რომ თითეული მუხლი წარტქმით თვით ბერებს
ელოცათ, ასე ვთქვათ. Არ იყო ადვილი ამის განხორციელება, იმიტომ რომ აი ბერებთან ურთიერთობაში კურთხევა კი იყო მეოფისის, მაგრამ იმაც სულ არ აინტერესებთ, რომ რა თქვინდა ახლა არტისტები, მე რომ წაუხსენი, რომ ეს არის ის, რაც თქვენ კი არა ადამიანებს ჭირდებათ, რომ გაიგონ, ასე გამოჩდება სხვადასხვა მონასტრები, რომლებიც თბილისში არ არის და შორს არის. დაუშვათ და გამოჩდება მათი სახე და მათი წარქმით ლოცვა მერწმუნეთ ძალიან მნიშვნელოვანია, სხვა დატვირთვა მიიღო პროექტმა და გადასასვლელებში განმარტება კადგადეთ კონკრეტულად ეს მუხლი თუ რას ნიშნავს. და თავს არ მოვიწოდებ, მაგრამ ფაქტია, რომ ძალიან დიდი მოწონება ხვდა უამრავმა ადამიანმა, რა ქვია ახლა იქ და მესიჯა თუ რა ფეისბუქზე. გააზიარა. გააზიარა და მოიწონა. დიახ, მოიწონა და ახლა 50-ე ფსალმუნის გარდა 53-ე უკვე გადავიღეთ მარტულში. იქაც ძალიან საინტერესო. სხვადასხვა მონასტრებში ვიღებ და ვიზუალურადაც საინტერესო და ვაპირებთ კიდევ 90-ეს და ყველა მნიშვნელოვანია, მაგრამ ძირეულებია. ეს დახმარება იქნება ეს ჩვენი რევოლუციის, ჩვენი მაყოლებლის მართლაც ძალიან ბევრს აინტერესებს. ფიქრობ რომ რა ვიცი, საჭიროა, ასე ვიტყოდი. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ.